მოსენება დაკავშირებულია ეგვარი მოხილვაზე ინტერნეზიებზე თუ რა ტენდენციების გაგვევას უწყობს მედია ხელს ერთის მხრივ და როგორ გამოიყურება მეორის მხრივ რელიგიური გაერთიანებები. ძირითადში აქვს რელიგიურ გაერთიანებაში რელიგიაში გულისხმობს ხატია მართლმადიდებლურ საქართველოს მართლმადიდებლურ სამოციქულო ეკლესიას, ხოლო მედიაში გულისხმობს პრინციპში როგორც ბეშტომედიას, ასევე რა თქმა უნდა მედია ეს დიდი ძალაუფლებაა რა თქმა უნდა და პასუხისმგებლობას ამაღლებულა. მართალია, ვინც ფლობს ამ ძალაუფლების ბერკეტებს, ეს პასუხისმგებლობა ამცნება ხოლმე. ამიტომაც მედია ყალიბდება მძლავ იდეოლოგიურ იარაღად, მაგრამ მე ამ შემთხვევაში თვითონ ჟურნალისტების პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობ. სანამ პირადი პასუხისმგებლობა არ დადგება ჟურნალისტის, რომელმაც შეურაცხყოფა პროპაციული მასალა მოაზრდა და რამაც უამრავი ადამიანს რელიგიური ცნობა შეუვაწყო და აღმოჩნდა დაიდო მანამდე მედია და რელიგიური სივრცე ორ დაპირისპირებულ პოლუსად დარჩება. შენდობას ვიტყვი, მაგრამ ხანდახან ისეთი სიჯიუტეს ვაწყდები ჟურნალისტების მხრიდან, პირდაპირ არ გონია რომ ჟურნალისტი, რადგანაც გონია რომ მე პროკურატურის თანამშრომელი მელაპარაკება და უნდა მას აუცილებლად ზუსტად ის ინფორმაცია, რომელიც მას ან პოლიტიკური ნიშნით, ან ტელევიზიაში მომუშავე მედია საშუალებას წარმოადგენლებმა დაავალა მას, რომ მაინდამაინც ეს ინფორმაცია უნდა აიღოს მან. მე დაახლოებით თეოლოგი პროფესიით და სწავლობ მართლმადიდებელ თაობებს დაახლოებით საქართველოში. არა იმიტომ, რომ სხვა რელიგიების უფლებები არ მაინტერესებს, უბრალოდ სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში არის ესეთი ტენდენცია, რომ უშუალოდ ამ მიმართულებით არადოს არ ფიქსირდება უფლება დარღვევები და ზოგადად ამიტომ შეიძლება ეს არის. ყვარელში მართლმადიდებელ მრევლს არგიობრივმა მოსახლეობამ კონფესიას არ დავა კონკრეტებს, არ მისცა საშუალება რომ დაედგათ ჯვარი, სადაც მართლმადიდებლად ეკლესიის აშენება. ასევე ამ ადამიანებმა არ მისცეს საშუალება იმისა, რომ ის ქართული სახელწოდება რაც ერთმა მსოფელს ეს ტრაფარები გამოქვეყნებულიყო. აი ეს ფაქტი დააფიქსირა ტელეიმედმა და სამწუხაროდ არც ერთმა ტელევიზიამ და არც ერთმა უფლებადამცველმა ამაზე ხმა არ ამოიღო. და ზოგადად, აი გლობალურ საზოგადოებას ისეთი ინფორმაციები მიდის, რომ თითქოს უმრავლესობა ყველას უფლებებს ლახავს და უმრავლესობა არის ატარდაროს და საშინელი ძალა. როცა საუბრობთ, რომ ჟურნალისტები არიან პასუხისმგებლობები და არაგებენ საკუთარ პროფესიას, პასუხი ეს არ არის წოლი, ეს არის ძალიან ზოგადი შეფასებები, რა თქმა უნდა, ესეთი, რომელსაც მედია თავს არ ვეთახმები. ერთი რაც მინდა თქვა არის ის, რომ თუ კი ასე ზოგადი ლაპარაკი, რომ არა პრინციპი უნდა იყოს და ჩვენთვისაც მისაღებია, რა თქმა უნდა, მედიის წარმომადგენლები, მაგრამ ჩვენი ძალიან თქვენ რას თვლით, რომ ეს არის რელიგიური ბრძნულების შეურაცხყოფა? თქვენ რა კონკრეტულ საკითხებზე, რა კონკრეტულ გადაცემაზე, რა კონკრეტულ სიუჟეტზე საუბრობთ? ამიტომ ასეთი რაღაც მინდა შემოგთავაზოთ, რა ისე მარტოც არის ელიტის დისკუსიაში შემოსვლა რო არ იყოს ეს. არსებობს ყველა მედია საშუალებებში და განსაკუთრებით ტელევიზიებში კანონით ევალება თქვა, რომ ჰქონდეთ თვითრეგულირების ორგანოები. ასევე არსებობს ეთიკის საბჭო, მე თვითონაც ვარ კომისიის წევრი. თუ რომელიმე მედია ორგანიზაცია ან ჟურნალისტი დაარღვევს ეთიკის ნორმებს, თქვენ შეგიძლიათ თვითონ ტელეკომპანიის თვითრეგულირების ორგანოს, სადაც მოხდება განხილვა, ფართო დისკუსია და სადაც იქ უფრო ადვილია რაღაცა საერთო პოზიციამდე მისვლა. ზოგადად ყველა მოხსენებასთან დაკავშირებით მეც იგივე განწყობა გამჩნდა, რაც აქ ძანა, რომ დამაკლდა კონკრეტული მაგალითი. განაი მესმის, რომ ეს არის ერთ-ერთი პირველი შეხვედრა და რაღაცა ზოგადი ფონის ზოგადი ფონის დახატვა იყო, მაგრამ მართლა საინტერესოა, იმიტომ რომ როდესაც რელიგიური ცნობების შელაფაზე ლაპარაკობთ, რას ეს ხო ისეთი ფაქიზითე მაღაზე ძალიან ბევრჯერ ვისაუბრია, ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა კრიტიკა ითვლება რელიგიურ ცნობების შელახვად, თუ მართლა რაღაც შეურაცხყოფა
კონტექსტზე ვსაუბრობთ, ასე რომ ჩემ მე პირადად ყველა ამოხსენებაში დამაკლდა კონკრეტული მაგალითები, რას ვიცი. არავითარი კონკრეტიკა არ იქნებოდა, მე პირადად მოვერიდე კონკრეტიკას, ვინაიდან ძალიან კარგად ვიცი, რომ როგორც კი დაიწყება კონკრეტულ საკითხების განხილვა, ეს უკვე მიიღებს ბრალდებების სახეს და არც ერთი კონსტრუქციული საუბარი არ შეიძლება დაიწყოს ბრალდების პოზიციიდან. ფაქტობრივად ამ შეხვედრაზე მთელი პასუხისმგებლობა გადავიდა მედიის არაკომპეტენტურობაზე, ის რომ თურმე შუღლი ღლივდება რელიგიური თვალსაზრისით, ეს ყველაფერი ყოფილა მხოლოდ მედიის ბრალი. რაღა თქმა უნდა, ამას აბსოლუტურად გადაჭარბულად მივიჩნევ. ცოტა მეუცნაურა მე პირადად ის, რომ გაცილებით უფრო მეტი პრეტენზია იყო გამოთქმული იმაზე, რომ რელიგიური უმრავლესობის მდგომარეობა არ არის ჯერომდან თასახული. მაშინ, როდესაც თუ კი რამე არის ნაკლოვანი, ეს არის სწორედ რელიგიური უმცირესობების მდგომარეობის ასახვა. ამ შემთხვევაშიც ამასთან გვაქვს საქმე, რომ თუ კი ვინმე სცემენ, აუცილებლად ყველა კამერა იქ იქნება, მაგრამ თუ კი რამე პოზიტიური ხდება, ამის გაშუქების გამბედაობაც არ არის მედიაში.